მოგესალმებით. ეს გახლავთ პროექტი 25 წუთი გიორგი გახარიას YouTube არხზე. მე ვარ ქეთევან ბაკარაძე, დღევანდელი გადაცემის თანაწამყვანი. დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი ზაზა წერეთელი, ჯანდაცვის ექსპერტი, რომელიც ამ წუთას იმყოფება უკრაინაში. ბატონო ზაზა, მოგესალმებით. მოგესალმებით, კაბობაკეთოვა და მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. სანამ ჩვენი გადაცემის თავარ თემაზე გადავალთ, არ შემიძლია არ კითხოთ, რა ხდება დღეს უკრაინაში? Но, хорошо, Украина ситуация ртулия, могущественно травматизированы, несправедливости русских сейчаревы, а хоть все это за особую шедевость, хала Харковис, мемортовый, папа там и потом, еще шедевость, шедевость, да, русских сейчаревы, на какой-то конец, то есть, сам был урод, если нам было что-то помочь, она хрестала эти шедевы, хала Харковис, мемортовый, так вот, скучно, это соперец айрескис. Но если вас чередова, то он без вас, то есть сопота понимарова, но чередов проекта сашна зависит от сахара и его эмпиру. Русетма муахер хазарян бери энергосистем с бери данной данной субъекты с тазиян депутеши сапамусов. Украина с Белкала, Кипши, Мачорис, Киевши, Царис, теннис мотодеба за каргули проблемы берет, мусколовки, чем по графике берет, теннис мотодеба за, я сам, я сам, сходи, Артулепс, ეკონომიკური განვითარებაც ცენტრალურ ძალიან ბევრ საწარმოს დიდი ხნის განმავლობაში უწყობა ხომ ერთი და თვითონ მოსახლეობა როგორ გეკათ ახლა ნუ დაღლილია ეს ორი წელი გავიდა და როდესაც დადეხართ ხალხის ქუჩებში ნამდვილად შეატყობთ რომ ასე ვთქვათ ხიარული სახის დანახვა თუ რაღაცა ნუ ეს ნუ ყველა სწავლების ევდიანია და ყველა ძალიან მიუცურა ძალიან დაკურტულია ასე რომ მიხარეთ იმის რომ საფულე დაიწყოთ ეს გამოვიდა და სიცხეა მაინც ეს ნუ ეს რთული ატმოსფერო მაინც იწნება იწნება ქალაქში ზოგადად კომანდში. ბატონო ზაზა, აქედან გამომდინარე განსაკუთრებულ მადლობას გიხდით, ეს ძალიან მაღალი რისკის შემცველია თქვენი საქმიანობა უკრაინის ტერიტორიაზე კიევში. ჩვენ გამარჯვებას უსურვებთ უკრაინელ ხალხს და გულშემატკივრობთ მათ. ეხლა რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ გადაცემას, ეს ეხება ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის კანონის გავლენას ჯანდაცვის სისტემაზე, ზოგადად ჯანდაცვის სექტორზე. რა დამაზიანებელი ეფექტი შესაძლოა მოახდინოს მან იმ ორგანიზაციებზე, რომლებიც ფაქტობრივად და პრაქტიკულად სრულად ღებულობენ დონაციას უცხოური ორგანიზაციებისგან? თქვენი აზრი ძალიან მნიშვნელოვანია ამ ყველაფერთან დაკავშირებით. კი ბატონო, მოგახსენებთ მოგახსენებთ იმიტომ თუნდაც იქიდან გავლენა რომ პრაქტიკულად არ შეხებული იმას როგორი გავლენა მოახდინა ამ კანონმა როდესაც რუსეთის ფედერაცია მიიღო 2012-2013 წლებში და როგორი გავლენა მოახდინა მან ჩვენს მუშაობაზე. იმ დროისათვის მე ნორვეგიაში მუშაობდი, ნორვეგიის ჯანდაცვის სამინისტროში მის უფროსი მრჩეველი ვიყავი და იმ რამოდენიმე დავალება შორის, რომელიც მქონდა ნორვეგიის მთავრობისგან, ერთ-ერთი იყო ბარენც, ეგრეთ წოდებული ბარენც ევროარქტიკული საბჭოს, ბარენც ევროარქტიკული საბჭო არის ეს 4 ქვეყანა შედიოდა მაშინ, რომლებიც ბარენცის ზღვის ირგვლივ არის განლაგებული, ეს არის შვედეთი, ფინეთი, ნორვეგია და რუსეთის ფედერაცია. და ამ საბჭოს ჰქონდა შექმნილი ჯანდაცვის პროგრამა და მე ამ ჯანდაცვის პროგრამაში ვიყავი შიცისა და პროგრამის კოორდინატორი და ხელმძღვანელი. ნუ საქმე იმაშია რომ მაშინ მოგეხსენებათ რუსეთში ძალიან ნუ დიდი რაოდენობით იყო შემთხვევები როგორც ტუბერკულოზის ისე შიცისა და ამიტომ სკანდინავიის ქვეყნები, ის მოსაზღვრე ქვეყნები, რომლებიც ბარენცის ზღვის ირგვლივ იყვნენ განლაგებული და ესაზღვრებოდნენ რუსეთს, ცდილობდნენ განეხორციელებიათ ნუ სპეციალური პროგრამები, რომ საშუალებით ეს მოხდებოდა ან თქო ამ ეპიდემიის მეტნაკლებად შეჩერება რუსეთში როგორც ტუბერკულოზის ისე შიცის და ნუ ხდებოდა ისე რომ ამ პროგრამების დიდი ნაწილი მაგალითად განსაკუთრებით შიცის პროგრამების დიდი ნაწილი რუსეთში ხორციელდებოდა ხოლმე არასამთავრობო ორგანიზაციებით. Ну რადგან იყო ეს განპირობებული იყო იმედი რომ შიცის შემთხვევების დიდი ნაწილი რუსეთის ფედერაციაში მაშინ იყო ნარკომომხმარებლებსა და ნარკომომხმარებს შორის, ხოლო ეს ჯგუფი, ეს მოწოდე ჯგუფი, ნუ დიდი პოპულარობით არ სარგებლობდა მაშინ რუსეთის ინტერესებში და ამიტომ ერთადერთი ვისაც შეეძლო თქვა ამ ჯგუფებთან მუშაობა, ეს იყო არასამთავრობო ორგანიზაციები. შესაბამისად, როგორც შვედეთის, ისე ფინეთის, ისე ნორვეგიის სახელმწიფოები, როდესაც ისინი პროგრამებს ახორციელებდნენ რუსეთში, ძალიან აქტიურად მუშაობდნენ ამ არასამთავრობო ორგანიზაციებთან. და აი, როდესაც მოხდა 2012 წელს ამ კანონის მიღება,
მოხდა ისე, რომ ცეთ რა არის რუსეთში, ნუ საქართველოსი ისეთივე სიტუაცია არის რაღაც სფეროები, სადაც სახელმწიფოს ძალიან მცირე რაოდენობით აქვს ფული გამოყოფილი და აქტივების უმეტესობა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ხორციელდება. Ну, ასეთი იყო შიციის სფეროც და ამიტომ რუსეთში მოღვაწე არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსების 90%-ზე თუ მეტი არა მოდიოდა სწორედ უცხოეთის დახმარებიდან, კერძოდ ნორვეგიის, ფინეთის თუ თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატების ან სხვა ქვეყნების. მაგრამ როგორც კი ეს კანონი შემოიღეს, ცხადია, ну, დაიწყო კონტროლი ამ რუსეთის არასამთავრობო ორგანიზაციებისა და დაიწყო ეს ძალიან მარტივად, დაიწყო მათი ფინანსური შემოწმება. Ну, ზუსტად ისევე, როგორც ეს ქართულ კანონში არის აღწერილი. ამ ფინანსური შემოწმების შედეგად დადგინდებოდა, რომ ორგანიზაციას მისი შემოსავლის 90% აქვს. ამას მოყვებოდა ის, რომ იბარებდნენ ამ ორგანიზაციის ბუღალტერს, იბარებდნენ ორგანიზაციის ხელმძღვანელობას და თვეების განმავლობაში მიდიოდა ამ ანგარიშების ირგვლივ საუბარი და სად არის ეს ფული, სად წავიდა, რა დაიხარჯა. ანუ, ნუ ორგანიზაციებს თითქმის აღარ ჰქონდათ საშუალება თავისი განახორციელება თავისი საქმიანობა, იმიტომ რომ დაკავებული იყვნენ მთლიანად თვეების განმავლობაში ამ საფინანსო ორგანოებთან საქმის გარჩევით. ასე ნელ-ნელა ეს უკვე აფერხებდა მათ მუშაობას. ახლა ეს ნელ-ნელა გადაიზარდა იმაში, რომ მეორე წელს უკვე უთხეს, რომ იცით რა, ჩვენ ხედავთ, რომ თქვენ შემოსვალეს 80 მეტი არის უცხოეთიდან, ჩვენ ხედავთ მუშაობთ ისეთ ადამიანთა როლებს, როგორიც არის ნარკომომხმარებლები, რომლებიც არის კომერციული სექსით დაკავებული, ანუ და ჩაითვალა, რომ ასეთი ინფორმაციის გაცემა უცხოელებისთვის იყო გარკვეულწილად რუსეთის იმიჯისათვის, ну, შემდახავი. და ამ ის ჩაითვალა, რომ ეს არის რაღაცა საიდუმლო ინფორმაციას ღებულობს უცხოეთი, იმის გამო, რომ მათ იციან რამდენი შიციის შემთხვევა გვაქვს ჩვენ, რამდენი არის ნარკომომხმარებელი და ასე შემდეგ. და ამ ორგანიზაციებს, ну, მიადგენ უკვე მეორე კუთხიდან და უთხრეს, რომ ძალიან დიდი პოტიში, მაგრამ იმის გამო, რომ თქვენ გაქვთ ასეთი დიდი შემოსავალი უცხოეთიდან და ასეთი ინფორმაციას აწვით უცხოეთს, შეგვიძლია ჩაითვალოს, რომ თქვენ ხართ უცხოეთის აგენტი. და ასე ჩვენ ნორვეგიის სამთავრობო იმ მომენტისათვის დაახლოებით 15-16 არასამთავრობო ორგანიზაციას ვეხმარებოდით სანქტ-პეტერბურგში, მურმანსკში, კარელიის ოლქში და ყველა ისინი, ну, ნელ-ნელა გამოცხადდნენ უცხოეთის ქვეყნის აგენტები. უცხოეთის ქვეყნის აგენტებად გამოცხადებამ გამოიწვია ის, რომ მათ თითქმის ყოველდღურად ამოწმებდნენ, ну, შედიოდა კონტროლი, ამოწმებდა რასაკეთებდნენ, საიდან ღებულობდნენ ფულს და ასე შემდეგ და ну, მოხდა ის, რომ დაახლოებით 2 წელიწადში ამ ორგანიზაციებისათვის თითქმის შეუძლებელი გახდა მუშაობა და მათ ეს მუშაობა შეაჩერეს და ამას ეს ერთი მხარედან მეორე მოხდა ის, რომ თვითონ ნორვეგიაც, შვედეთიც და ფინეთიც ძალიან შეწუხდა ამ სიტუაციით, იმიტომ რომ გამოდიოდა, რომ როდესაც შენ გინდა დაეხმარო რაღაც ორგანიზაციას და მიეწოდო მას ფული, მაგრამ ხვდები, რომ ამ დახმარების შედეგად ამ ორგანიზაციის წარმომადგენლებს ეკერება აგენტის იარლიყი და შესაბამისად თვითონ ჩვენი სამინისტროს შეწუხდა და თქვა, რომ ეხლა როგორ უნდა მივცეთ ჩვენ ფული, თქვა, ძალიან კარგ ადამიანს, იმიტომ რომ ვიცით, რომ როგორც კამფუს მიიღებს, მეორე დღეს მას აგენტს დაუძახებენ. და ამან გამოიწვია ის, რომ არა მარტო ის, რომ მათ შეექმნათ, ну, დაბრკოლებებით რუსეთის მხრიდან, არამედ, ну, თვითონ ჩვენ ქვეყნებიც დადგნენ მორალური ამ მორალურად და ესეთი ზიანის მიყენების წინ და თქოს, რომ არა, ჩვენ გვირჩევნია მაშინ საერთოდ შევაჩეროთ და არ ჩავაგდოთ ჩვენს გამო ეს ხალხი ესეთ მდგომარეობაში, მათ აგენტის იალერტი არ მიეცეს და ას მოხდა ის, რომ დაახლოებით 3 წელიწადში ჩვენ შევწყვიტეთ ყველა ეს პროგრამა, რომელიც შიჩს ეხებოდა იმის გამო, რომ უბრალოდ ჯერეთ ის ორგანიზაციების დაიხურა ძალიან ბევრი და მეორე ის ვიცი იყო დარჩენილი, არ გინდოდა რომ ჩვენს გამო მათ აგენტის იალერტი მიეცეს და ას 2016 წელსათვის თითქმის ყველა პროექტი, რომელიც შეთან დაკავშირებით იყო, რომელსაც ნორვეგია და შვედეთი და ფინეთი ახორციელებდა ამ რეგიონში, ყველა დაიხურა. ბატონო ზაზა, რახან თქვენ ასეთ მნიშვნელოვან თემას შეეხეთ, ჩვენ ქვეყანას ძალიან წარმატებული პროექტი, ჩვენს მოსახლეობას ახსოვს, 2016 წლიდან დაიწყო განხორციელება ეგრეთ წოდებული ცეჰეპატიტის ელიმინაციის, რომელიც სრულად იყო დაფინანსებული შეერთებული შტატების ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ფარმაცევტული კომპანიის გილეადის მიერ. ძალიან კარგად ვიცით, რამდენად ძვირადღირებული იყო თითოეული ბენეფიციარისთვის. მე მქონდა შემხებლობა უშუალოდ ამ პროექტთან, ვემსახურებოდი ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ, როგორც ეთნიკურად ქართველ, ასე აფხაზ მოქალაქეებს და ეს იყო
იყო ნამდვილად ძალიან დიდი წარმატების პერიოდი ყველაზე მეტი პაციენტი სტატისტიკური მონაცემებიდან გამომდინარე სწორედ იმ პერიოდში მოდიოდა. ვინაიდან მოგეხსენებათ თქვენ ხელმისაწვდომი ნამდვილად არ არის ეს რიგითი მოქალაქისთვის, რიგითი ბენეფიციარისთვის, ზოგიერთ შემთხვევაში ეს რამდენიმე ათეულობით ათასი ამერიკული დოლარის ღირებულების მკურნალობის კურსი გახდათ. ჩვენ გვაქვს ასეულობით და ათასეულობით წარმატებული შედეგი. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი, რომელიც სხვათაშორის მართველი გუნდისთვის სავიზიტო ბარათადაც კი იყო გამოყენებული. რა ბედი ეწევა ამ პროგრამას და ამასთან ერთად ეხლა სწორედ უახლოეს პერიოდში ძალაში შედის კიდევ ერთი ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანი B ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა. მე ვიცი, რომ ძალიან დიდი რესურსია ჩადებული, კოლოსალური რესურსია, იგივე სამედიცინო პერსონალის გადამზადების თვალსაზრისით, ტრენინგები, სამეცნიერო კონფერენციები, კვლევებია ჩატარებული, უკვე ბენეფიციარები არიან იდენტიფიცირებულნი. საფრთხე ემუქრება ამ პროგრამების განვითარებას, იმპლემენტაციას, რა ბედი ეწევა? ჩვენ კონკრეტულად ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ მხოლოდ ამ პროგრამაზე და არა პირობითად ტუბერკულოზი, შიცი და ასე შემდეგ სხვა სოციალური ძალიან მასშტაბური პროექტები, რომლებიც ასევე სრულად არის უცხოური გრანტებით და ფონდებით დაფინანსებული. ბატონო, ახლა საშიშობა ძალიან აშკარაა და ძალიან მარტივად შეიძლება ამის აღწერა. საქმე იმაში, რომ სამწუხაროდ ჩვენ ქვეყნებში ჯერჯერობით არ გვაქვს ისეთი კულტურა და ზოგადად არ არის ჩამოყალიბებული ისეთი სისტემა, როგორც ეს არის თქვათ დასავლეთ ევროპის ქვეყნებში, სადაც არასამთავრობო ორგანიზაციები თქვათ სახელმწიფოს მიმართავენ ხოლმე ამა თუ იმ ღონისძიების გასატარებლად და ანუ სახელმწიფო კონკურს აცხადებს, სახელმწიფო გამოყოფს ფულს და შემდეგ იგი ქირაობს არასამთავრობო ორგანიზაციას იმისათვის, რომ მან ეს ღონისძიება გაატაროს. ანუ იქ სახელმწიფო და არასამთავრობო ორგანიზაციები ერთად გამოდიან და ერთად მუშაობენ ამა თუ იმ საკითხზე. ისეთ ქვეყნებში, როგორც არის საქართველო, სადაც სახელმწიფოს არ აქვს დიდი ფულადი შესაძლებლობები და არ აქვს ფინანსების ისეთი რაოდენობა, რომ თქვა კონკურსები გამოაცხადოს და არასამთავრობო ორგანიზაციები დააფინანსოს, ამ გარკვეულ დარგებში და ასეც მიეკუთვნება მაგალითად ჰეპატიტი, იმიტომ რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ერთი ადამიანის კონალობა ძალიან ძვირია და ასეთი შემთხვევები უამრავი გვაქვს. ამიტომ ასეთ შემთხვევაში არასამთავრობო ორგანიზაციებს შეებათ ერთადერთი საშუალება ეს არის, რომ მათ დაფინანსება მიიღონ უცხოეთიდან და უცხოეთიდან განხორციელებული დაფინანსების საშუალება განახორციელონ ის მეტად მნიშვნელოვანი დახმარება, რაც გულისხმობს ამ როგორც C, ისე B ჰეპატიტის პრევენციასაც და მკურნალობასაც. ეხლა ოდესაც ასეთი სიტუაცია სახელმწიფოს არ აქვს საშუალება და ამიტომ ერთადერთი შემოსავლის წყარო არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის არის უცხოეთის შემოსავალი. ცხადია, როგორც კი ეს უცხოური შემოსავალი შემოვა და დაფიქსირდება მათთან გარეშე, ნებისმიერ ადამიანს ახლა ჩვენც რომ მივიდეთ და დავხედოთ, მიუხედავად იმისა, მათ რომც თქვან, მნიშვნელობა არა აქვს, გამჭრული არა გამჭრული, ძალიან გამჭრულებები შემიძლია თქვა, რომ ჩემი დაფინანსების 90% არის შემოსული უცხოეთიდან. და მიუხედავად ამისა, რომ მე მას გამჭრულად ვიტყვი, თქვენ მეტყვით, რომ რადგანაც შენი შემოსავლის 20% კი არა, 90% არის უცხოეთიდან, ამიტომ შესაბამისად მე შემიძლია ვთქვა, რომ შენ აქ რაღაცა ხო, არ მომწონს შენი ეს ხმედება და მე მინდა უფრო მეტი გავიგო მასთან დაკავშირებით, თუ თქვენ რას აკეთებთ და აი ეს ყველაფერი ხო ნაის მოხდებით, ეს იწება ძალიან უბრალოდ, ეს არის პატარა-პატარა ბარიერები. ეს პატარა-პატარა ბარიერები ქმნის, მე გადაიზრდება უფრო დიდ ბარიერს, ეს არის როგორც აი თოვლის გუნდის ეფექტი. ის იწყებს, ну, იწყება პატარა გუნდიდან და შემდეგ მოგორავს და იზრდება და იზრდება და ეს პრობლემა შეიძლება გადაიზარდეს უშედეგოდ, რომ კონკრეტულად თვითონ არასამთავრობო ორგანიზაციას არანაირი უნდა შეიძლება მე აღარ გამიჩნდეს, რომ თქვა, რომ ეცეთ რამე მოიცეთ მე დაფინანსება იმის გამო, რომ ჩემი ამ ერთი დაფინანსების გამო სამ დღეში ერთხელ ჩემთან მოდის ვიღაცა შესამოწმებლად, ხუთ დღეში ერთხელ მე დაბარებული ვარ ჩემი საბუთებით მივიდა და შვიდ დღეში ერთხელ კიდე რაღაცას მომოწმებ და ამიტომ იმის დროს კი ამრჩება, რომ თქვა ჩემი საქმიანობით დავკავდე და იმახმარო იმ ადამიანებს, ვისაც დახმარება შეიძლება. შესაბამისად მე ვეთქვი, რომ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ მოდეთ იქნება სხვას მისცეთ ვინმე ეს ფული, მაგრამ და მე ამისი განხორციელება არ მიდა. ეს ერთი და მეორე ცითრა არის, ეს ხომ მარტო ჩვენ ჯანდაცოსი ავლაპარაკოთ, ჩვენ ლაპარაკოთ ზოგადად, ეს იქნება საერთოდ ზოგადად არასამთავრობო სისტემის მიმართ გარკვეული უნდობლობის გამოცხადება. დასავლეთ ქვეყნებში არასამთავრობო სექტორს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და იგი ითვლება საერთოდ ქვეყნის და მისი განვითარებისათვის ერთ-ერთ აუცილებელ შემადგენელ ნაწილად და იდონ დასავლეთ ეს თუ დაინახავს, რომ ასეთი ძლიერი ფრთა, როგორც საზოგადოებისა, როგორც არის არასამთავრობო სექტორი, ასეთი ზეწოლის ქვეშ არის, თვითონ დასავლეთსაც გაუჩნდება იმისი თქვა ფიქრი, რომ ნუ შესაბამისად მაშინ ჩვენ ვიღარ დავაფინანსებთ ამ სექტორს, იმის გამო რომ მას ასეთი დაბ
კოლეგა თავის მუშაობაში და შესაბამისად ვერც ანხორციელებს იმას, რის განხორციელებას ჭირდება და თუ ახლა ვერ ანხორციელებს, მაშინ მე რატომ დავაფინანსებ? ამიტომ ეს გამგეუნებით ეს ამას ეს 1-2 დღეში არ მოხდება. ამიტომ ის ადამიანები, რომლებიც იძახიან, რომ არ მოგეშინიათ არაფერი ერთად, არა, ისინი თქვია. ისინი არ იძახიან, რა იქნება 1-2 წელიწადში. 1-2 წელიწადში იქნება ის, რაც მოხდა რუსეთში და მოხდა სხვა ქვეყნებში, უამრავი პრობლემის გამო ჩვენ ვერ შევძლებთ უბრალოდ ჩვენი მოღვაწეობის განხორციელებას. და ეს იქნება და ახლა მე ახლა თქვა და გეტყვიან, კი ბატონო, 3 წლის წინ, ნუ რა ვქნათ ახლა? ახლა ახლოს მოგეტყვიან 2028-ში და როცა არაფერი აღარ იქნება. მე გეთანხმებით ბატონო ზაზა, რომ შესაძლოა რიგითმა მოქალაქემ, რომელიც ხშირ შემთხვევაში პროპაგანდის მსხვერპლი ანტიდასავლური, რომელსაც სატელევიზიო მასმედიის საშუალებით საკმაოდ ესე აგრესიულად ტირაჟირებენ და საერთოდ არ კონდეს გაცნობიერებული, რამდენად დამაზიანებელი შეიძლება ეს ყველაფერი აღმოჩნდეს თითოეული მოქალაქისთვის, რიგითი მოქალაქისთვის, რომელიც პოტენციურად ელოდება ნებისმიერი სახის ჯანდაცვის სერვისის მიღებას და ამ პრობლემას უყურებს როგორც ვთქვათ რაღაც კონკრეტულად საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილების რაკურსით და არა იმ ყოფით პრობლემებზე, რომელსაც აუცილებლად ნებისმიერი მოქალაქე შეეხება. ამასთან ძალიან საინტერესოა ერთი ესეთი სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტზე ჩემი კითხვის დასმა, როგორც არის ბულგარის ლაბორატორია. ყველამ ძალიან კარგად იცის, განსაკუთრებით საექიმო საზოგადოებამ, სამეცნიერო საზოგადოებამ, რა დატვირთვის არის ეს ცენტრი, კვლევითი ლაბორატორია, რომელიც ბიოსაფრთხოების კომპონენტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია. პრაქტიკულად თუ გავიხსენებთ, რომ ის რუსული სპეცსამსახურების არაერთ გზის მოხსენიების ობიექტია, ძალიან ბევრი მითი შეთქმულება, კონსპირაციული თეორია ხსმენია მაღალი ტრიბუნებიდან, ძალიან ხშირად ის რუსეთის ეგრეთ წოდებული რუსეთის ფედერაციის სანიტარული ექიმის ონიშენკოს ასე ვთქვათ ნარატივის ობიექტია, განსაკუთრებული მისთვის, რომელიც ხშირად სამწუხაროდ თავის მანდატს პოლიტიკური და ეკონომიკური სპეკულირების ინსტრუმენტადაც იყენებს. ჩვენ ყოველას გვახსოვს, როგორ მოხდა ქართული ღვინის იგივე მინერალური წყლების ემბარგო და ასე შემდეგ. ანუ ეს მანიპულაციის ობიექტი, ზუსტად ესეთივე ნარატივი ჩნდება ლუგარის ლაბორატორიასთან მიმართებაში. განსაკუთრებით ამ ჩვენს ეჭვებს ამძაფრებს ის გარემოება, რომ დაახლოებით წელიწად ნახევარია ლუგარის ლაბორატორიას არ ყავს ხელმძღვანელი და ჯანდაცვის მინისტრის ერთ-ერთი მოადგილე პრაქტიკულად ითავსებს ამხელა ინსტიტუციის ხელმძღვანელობას. ჩვენი ეჭვი ზოგადად იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა ეს დახურვის, პოტენციურად დახურვის ასე ვთქვათ ობიექტი გახდეს, არის ცოტა გადაჭარბებული თუ შეესაბამება რეალობას თქვენი პერსონალური გამოცდილებიდან გამომდინარე? თან მინდა გავსახაზი, რომ თქვენ ბრძანდებით ის ექსპერტი, რომელიც ფართო საზოგადოებას ძალიან კარგად ახსოვს COVID პანდემიის პერიოდში. თქვენ ძალიან ხშირად უწევდით ჩვენს მოქალაქეებს კონსულტაციებს, თქვენს გამოცდილებას უზიარებით, რაც ყოველთვის ძალიან სასარგებლო იყო პრაქტიკულ დონეზე და მე პერსონალურად ახლა გიხდით ამ ყველაფრისთვის მადლობას. განსაკუთრებით COVID პანდემიების დროს რამხელა დატვირთვა ქონდა ლუგარის ლაბორატორიას და ზოგადად ის როგორი საშიში შტამების ბიოლოგიური პოტენციური საფრთხის ასე ვთქვათ გამომწვევი ბაქტერიებისა და მიკრობების იდენტიფიცირებისათვის რამხელა მნიშვნელობა აქვს მას? აი თქვენი მოსაზრება როგორც დარგის ექსპერტი ძალიან მნიშვნელოვანია. ნუ ნამდვილად გეთანხმებით ის ჯერები საქართველოს დიპენდირება ხვდა ცოტა, რომ ასეთი ლაბორატორია გაიხსნა საქართველოს აქვს საშუალება ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებით ხონდეს ასეთი მძლავრი ლაბორატორია, რომელიც მესამე დონის არის თავის უსაფრთხოების მიხედვით, რომელიც ნუ მართლაც გაგვიმართა განსაკუთრებით თუ ვიტყვით პანდემიის დროს და განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მსოფლიოში ნუ ლაპარაკები გრძელდება, ვირუსების რაოდენობა იზრდება და ყველა ფიქრობს, რომ მოსალოდნელი არის კიდევ ახალი პანდემია და ამისთვის ქვეყნები ნუ ყველა ემზადება და ყველასათვის თუნდაც COVID-ის პანდემიის დროს გამოჩნდა თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს ძლიერი ლაბორატორიული სისტემის განვითარებას. ჩვენ ამავე დროს თქვენ ნამდვილად აღნიშნეთ, რომ რადგანაც საქართველოს ჰქონდა ასეთი ძლიერი ლაბორატორია, ეს ყოველთვის იწვევდა რუსეთის გაღიზიანებას, იმიტომ რომ რუსეთს ნამდვილად არასდროს არ უნდა და ეს მათი იდეაა, რომ არასდროს არ უნდა, რომ ის ქვეყნები, რომლებიც მას გამოიყვნენ და დამოუკიდებლები არიან, ისინი იყვნენ ძლიერები და მათ ჰქონდა თავისით განახორციელო ყველა ის საქმიანობა, რაც საჭირო არის სამხრეთ მისომაც იყო, რომ
წლების განმავლობაში და COVID-ის დროსაც ჩვენ გვახსოვს, რომ რუსები ამტკიცებდნენ, რომ ერთ მომენტში ამტკიცებდნენ კიდეც, რომ ნახეთ, ამ ლაბორატორიიდან არის წამოსული შეიძლება ეს ვირუსი და საქართველოს მონაწილეობს იმ შეთქმულებაში, რაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გააკეთა ამ COVID-დან დაკავშირებით. ამიტომ, როდესაც ეს ბოლო ორი წლის განმავლობაში ხა და ვატაფათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს არ ხავს დირექტორი და ეს ლაბორატორია კი აგწელებს ალბათ მოღვაწობას, მაგრამ ნუ ჩვენ უფრო და უფრო ნაკლებად გვესმის, როგორც დავატებდა კონტროლის ეროვნული ცენტრის საქმიანობის შესახებ, ისე ლაბორატორიის მოღვაწობის შესახებ. ეხლა, როდესაც კამპანი შემოვიდა და ასეური გახდა ლაპარაკი იმაზე, რომ ცით რა არის ეს უცხოეთი, ზოგჯერ ყოველთვის კარგ საქმეს არაკეთებს საქართველოსთვის და რაღაცა ცუცი ჩადის, საქართველოში ჯერ მანამდეც მოიძებნებოდა ქართველები მიმახსოვს COVID-ის დროს თბილისში, მე მგონი კრებაც კი ჩატარდა, შეხვედრა ჩატარდა, რომელიცაც რუსეთის ტელევიზიაც აშუქებდა, როდესაც ვიღაც რამოდენიმე პროფესორი, არ ვიცი საიდან იყო ეს პროფესორი, ქართველები პირდაპირ ღიად აცხადებდნენ, რომ ლუგაროს ლაბორატორია ეს დასახურია, იმიტომ რომ აქ ვირუსებს ამრავლებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა ეს ხმები ნელ-ნელა გაიზრდება, იმიტომ რომ ეს არის მოხდება იმ საერთო მიმართულებაში, რომელიც არის მიმართულება, რომელიც არის, რომ დასავლეთ ამერიკის შეერთებულ შტატებს კარგი არ უნდა საქართველოსათვის და აქ ძალიან ადვილად შეიძლება შემოვიდეს ესეთი ნოტებიც, როგორც არის, რომ ჩვენ ხომ სულ ვიცახით, რომ აი ჩვენ არ გვინდა, რომ რუსეთი გაგეზიანდეს, რომ ჩვენ არ გვინდა ომი იყოს და შესაბამისად მე არ გამიკვირდა ვიღაცა გამოიდეს და თქვას, რომ იცით რა, ნახეთ ჩვენ რუსეთი ყოველთვის ღიზიანდებოდა ლუგარის ლაბორატორიის არსებობით. ყოველთვის ღიზიანდებოდა, რომ იძახდნენ, რომ და მოდით იქნება ჩვენ გავაკეთოს ეს რაღაც, რომ ნუ გავაღიზიანებთ რუსეთს და ნუ გვექნება, ნუ მივცეთ მათ ზედმეტი ლაპარაკის საშუალებას და ზედმეტი ლაპარაკის საშუალება არ მივცეთ, იქნება ძალიან ადვილი გამოსავალი, რომ მოდით გავაჩუროთ ლუგარის ლაბორატორია და ამით ჩვენ გავაკეთებთ იმას, რომ რუსები თვით საყარ გამოიჭრენ და აღარ ითქვენენ, რომ აი საქართველოში არის ასეთი ლაბორატორია, რომელიც დაავადების გამომწვევ ვირუსებს ამრავლებს და შემდეგ გავრცელებს მეზობელ ქვეყნებში. ეს ნამდვილად არ გამიკვირდება, თუ დაუკვირდებით იმ ტენდენციას, რასაც ჩვენ რასაც ხდება საქართველოში და არ გამიკვირდება თუნდაც ის, რომ ნუ 10 დღის წინ, მე მგონი, როდესაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გამოაცხადეს გარკვეულ წილად, ნუ ხო გარკვეული სანქციები გამოაცხადეს, აქ საქართველოში არის ერთი ძალიან ცნობილი ანტივაქსერი, რომელიც ბატონი მოროშკინა, რომელიც არა მარტო ანტივაქსერი, არამედ ძალიან ბევრი სფეროს სამყარო სპეციალისტად თვლის თავს და იგი პირდაპირ გამოვიდა და განაცხადა, რომ რადგან ამერიკელები ჩვენ გვიცხადებენ ამას, რომ ავდგეთ ჩვენს და ახლა მათი ლუგარის ლაბორატორია დავხუროთ. და ახლა ნუ შეიძლება ჩვენ გავგვეცინოს და ვთქვათ, რომ ნუ ახლა თაბატონმა ლალემ თქვა და ეს მისი მოსაზრება, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ასეთი მოწოდებებით და ასეთი უეცარის შემოგდებით იწყება ხოლმე ესეთი საქმეები, რომლებიც როგორც რუსეთს საინტერესებს და ეს შეიძლება დღეს ერთხელ ხო ახ მამაკლანბერე მეორეჭე და შემდეგ ხო ვიცით ჩვენ ყურე ნელ-ნელა მიეჩვა და რაღაცა ხნის შემდეგ მithumeras როდესაც დაავადებათ კონტროლის ცენტრში შეჭრებით არ ყავს დირექტორი და მოღოლეობის შემსრულებელია ლაბორატორიის შესახებაც არაფერი არ გესმის, ნუ არ გაგვიკურდეს რომ რამოდენიმე ხნის შემდეგ თქვა რომ მოდით კი ბატონო რუსეთი ნუ გავაღიზიანებთ, მაინც ახლა დიდი აქტიურობა ამ ლაბორატორიაში არ არის და რაღაცნაირად სხვანაირად შევძლებთ ჩვენ გავიტანოთ თავი. ნამდვილად სამწუხარო იქნება თუ ეს მოცემულობა დადგა, მაგრამ ვიმედოვნებ, რომ ჩვენი მოქალაქეები, განსაკუთრებით ახალგაზრდები, დაიცავენ ჩვენს ევროპულ მომავალს, ევროინტეგრაციისკენ მიმავალ გზას და ჩვენ არ დაგვემუქრება ეს საფრთხეები, რომლებზეც თუნდაც თქვენი საუბრეთ, ის რაც თქვათ რუსეთმა გამოიარა და ასე შემდეგ. ბატონო ზაზა, უსასრულოდ შეიძლება საუბარი, თქვენთან ძალიან საინტერესო იყო. სამწუხარო ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა, უნდა დაგემშვიდობოთ, აუცილებლად შევხვდებით და ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის, თქვენ განსაკუთრებული ვითარებიდან გამომდინარე ეს არის მარტივია. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა და გემშვიდობებით. მადლობა თქვენ და რაც თქვა, მოდით ნე ჩვენს მაყურებელს ყველას უშუალოდ ჩამწოდებოთ და კარგად გოგყვებით ევროპული მომავალი. აუცილებლად.